Maşasa çöni iste ve terşi var da çöni. Kada temiz meore blog ist umre bi ariyan Telavis tiyatris rejissori Batoni. Gogi çako et adze da Telavis sahilcipo dramatul tiyatr tan arse buli. Sam sahi obo studiis mastavle bi anu studiele bi. Laşa ciplashvili, Beka Papunashvili da Niniko Dvalishvili. Moge salme bi. Zalyan didi madlobarom dges khart çöni tan ertat. Da ma interesebs rodis gaçnda da vise kutnis idea rom gagemartat sakol mokmedo spektakli. İdea gaçta kisir, rahmeti uruca muhta eseti ubedureba, telma sakartvelom da, sakartvelos telma musakhleobam, mi ires ez gadaç oteleba da, çoğun ez gadaç oteleba, mi ires çoğun isan khatro kanduvali, bağata gulyaşvilya, bakı kısa nebo da, man gadaç otaro, ne bismeri spektakli, ne bismeri zarmudgena, ratski telaviz teatri scenaze gatamıştabu da, popeli posakul mukredo. Daratan ხა შეგროვდა სტიქიურად აზარ. Მე ხა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ შეგროვდა რამოდენიმე ასეული ლარი. რამოდენიმე ასეული ლარი. Და ეს შეგროვება კიდე გრძელდება, ჯერ არ დამთავრებულა ეს პროცესი საქველმოქმედო ჩვენების, იმიტომ რომ ამ თვეში არის კიდე დაგეგმილი რამოდენიმე წარმოდგენა. კონცერტიც ისე სხვა კოლექტივების მიერ მოწვეული კოლექტივები რომლებიც მიიღებენ მონაწილეობა ჩვენ სცენაზე ასევე გადაირიცხება მათი თანხაც თელავის თეატრიდან გადაირიცხება იმ გაზარელებულთა ფონდში და ეს არის სამსახიობო სტუდიის სტუდენტების სადიპლომო სპექტაკლი ეს ახალგაზრდები არიან ჯერ პირველ ეტაპზე ანუ თუ თეატრალური სასწავლებლის პარამეტრებით ვიმსჯელებთ ესენი არიან მხოლოდ ჯერ პირველ კურსზე. მეორე კურსის ეტაპზე არიან, მაგრამ ამ ნამუშევრით გულისხმობ სპექტაკლს, რომელიც ჩვენ გამოუშვით სტუდენტების სპექტაკლი, მათ პრინციპში თეატრალური სასწავლებლის მესამე კურსის პროგრამა შეასრულეს. გაართვეს ამას თავი და ეს არის ასე შეიძლება ჩაითვალოს წინა სადიპლომო სპექტაკლი დავარქვათ აი ამ ნამუშევარს. და რა პრინციპით შეარჩიეთ სტუდენტები და როგორი ნაკადი იყო ამ საკითხზე? სტუდენტები შევარჩიეთ ერთადერთი პრინციპით. ჯერ ერთი იყო გამოცხადებული კონკურსი, მოვიდნენ ახალგაზრდები და ერთადერთი პრინციპია ელემენტარული ნიჭი საშუალება იმისა, რომ ადამიანმა ელემენტარულად გააჩნდეს სამსახიობო მონაცემი ელემენტარული და მეორე უკვე სწავლის პროცესში ან გაღვივდება, გაძლიერდება ეს მომენტი ნიჭისა ან ერთ დონეზე დარჩება და ამ შემთხვევაში ყოველმა მათგანმა, ვინც ამ სტუდიაში სწავლობს და დადის, მათ გაართვეს ეს ამას თავი ძალიან კარგი ნიშნებით და კარგი შეხედულებებით. Da მაინტერესებს თვითონ მსახიობების სტუდენტების პასუხი მაინტერესებს, ანუ რატომ გადაწყვიტეთ რომ ჩაგებარებინათ სამსახიობო სტუდიაში და რა სამომავლო გეგმები გაქვთ? Ну, რატომ გადაწყვიტე? Როგორ გითხრათ? Რა ვიცი, რაც თავი მახსოვს ყოველთვის მინდოდა რომ მსახიობი ყოფილიყავი. Ну, როდესაც მომეცა შანსი სამწუხაროდ თეატრალურში ვერ გადავედი. კი არა, მეორე ტურიდან გამომიშვეს თეატრალურის გამოცდიდან. Და მომეცა კიდევ ერთი შანსი, რომ მოხვედრილიყავი თეატრში. შესაბამისად. Და სამომავლო გეგმები თუ გაქვს? რას გეგმავ სამომავლოდ? კი, სამომავლო გეგმები როგორ გითხრათ? Სამომავლო გეგმები არის ის, რომ რა შეიძლება მე სპექტაკლში ვითამაშო, რა შეიძლება მეტი როლი ამისათვის რა არის საჭირო? ამისათვის არის ძალიან ბევრი შრომა. ნიჭიერებასთან ერთად? შრომა. დიახ. სამომავლო გეგმები ეგ არის, რომ რამენაირად მივეხმარო თელავის თეატრს, თუნდაც ჩემი პატარა ელემენტარული თუ რამეს გავაკეთებ და საერთოდ ზოგადად რა. Და იგივე კითხვით ნინიკო, გადმოვალ შენთან, რატო გადაწყვიტე თეატრალური სამსახიობო სტუდიაში ჩაბარება და შენ რა გაქვს სამომავლო გეგმები? მე ზოგადად ვარ ჯერ 15 წლის
და 13 წლისამ გავიგე რომ ესეთი რაღაც ხდებოდა თელავის თეატრში და ცადე რომ მეთქი მეცა და ბედი აქ. Ну, ახლა ვსწავლობ და სამომავლოდ ვაპირებ ალბათ რომ გავაგრძელო სწავლა. Да, Лаша. Ხო. Мец ამას ვიტყვი, იმიტომ რომ არც თუ ისე დიდი ხანია რაც გავიგე მე რომ თელავის თეატრში იყო სტუდია, სადაც გონდა შანსი თვითონ ჩვენთანაც რომ მივსულიყავით, გაგვიარა რაღაც გასაუბრება პატარა ის რაც იყო დავალებები შეგვესრულებინა და მოხვედრილიყავით. რა თქმა უნდა, ნიჭის დამსახურებით თუ პატარა ნიჭი და შეგიძლია რაღაც გაკეთება, აუცილებლად გააკეთებ შენ საქმეს კარგად. რაც თავარია დახმარებით, ბატონი გოგის დახმარებით და კიდე ბევრი ჩვენი პედაგოგის დახმარებით მივახციეთ და მივახცევთ ალბათ და მე გავიგე სადღაც 8 თვის წინ. მინდოდა ბავშვობიდან, მაგრამ არ მქონდა იმ საშუალება, რომ მივსულიყავი და მესწავლა. და გამოჩნდა ესეთი რამ და მოვედი, რა ვიცი, ვაპირებ გაკეთებას, ჩემი საქმის ბოლომდე მიყვანას და რა ვიცი, ნახოთ ჩემი ხარჯითაც, პედაგოგების ხარჯითაც და ჩემი მონდომებით, რაც თავარია შრომით და შრომით, ალბათ მექნება საშუალება, რომ ვითამაშო ბევრი, ბევრი და ბევრი კარგი როლი. დაიხარო. ძალიან კარგი. ბატონო გოგი, თქვენ რა უახლოესი გეგმები გაქვთ როგორც რეჟისტორი? მე მინდა ჯერ ის თქვა, რომ ლაშა არის ყველაზე გვიან მოსული, ყველაზე გვიან სტუდიელებს შორის პიონერები არიან. ნინიკო, მიუხედავად იმისა, რომ ნინიკო ყველაზე ახალგაზრდა ერთ გოგონასთან ერთად ამ სტუდიაში, სულ 15 კლასში გადავიდა მხოლოდ. პიონერები არიან ბექა და ლაშა და სხვაც არიან პიონერები, მაგრამ ესენი პიონერები არიან. ნინიკო და ბექა. ჩვენი გეგმა გვაქვს სწავლის გაგრძელება იმ პროგრამით, რა პროგრამაც მსახიობის ოსტატობას, ოსტატობა ითვალისწინებს, გავაგრძელოთ პროცესი სწავლის. ანუ ჩვენ ვფიქრობდით ორწლიან სტუდიას, მაგრამ ახლა პატამ მოიტანა, შემოიტანა ესეთი იდეა და აზრი, იქნებ ერთი წელი დავამატოთ კიდე სწავლას, რომ ესეთი სრულყოფილი იყოს ოსტატობის მხრივ სტუდიელების დახვეწის მიზნით და ეს ალბათ რეზონიც არის მაგაში, რომ იმიტომ რომ ერთ წელიწადში და წელიწადნახევარში ცოტა დრო იმისთვის, რომ თან თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ეს თეატრალური ინსტიტუტი არ არის, არის სტუდია თეატრთან არსებული და ეს გოგობიჭები არ გადიან ენ რაოდენობა საგნებს, ისეთ საგნებს, რომელ საგნებსაც უკითხა და გადიან სახელმწიფო თეატრალურ უნივერსიტეტში. ჩვენ მხოლოდ შემოვიფარგლებით ოსტატობის გაკვეთილებით, მეტყველების გაკვეთილებით, მეტყველება სხვა შორის ძალიან მაღალი დონით ასწავლის ბატონი თემოხუნაშვილი, ამას ირა თუ ნახე მათი ღია გაკვეთილი სავარჯიშოებით და ხატობრივი კითხვით და ძალიან საინტერესო განაცხადი აქვთ ამათ ბატონ თემოს მეშვეობით. ხო, გადიან კიდე ცეკვას. მანაჯერი ჯიმშიტაშვილი ასწავლის მათ კვირაში ერთხელ ცეკვას გადიან და რა მეტყველება ცეკვა ოსტატობა, ეს არის ერთი რამოდენიმე თუ კითხავდა დასავლეთ ლიტერატურის ისტორიას ქალბატონი თინა და რატომღაც შეჩერდა ეს პროცესი. ეს ყველაფერი ხდება უსასყიდლოდ, უფასოდ. დიახ. ბავშვები ეუფლებიან ამ საგნებს უფასოდ, აბსოლუტურად. და ამჟამად მუშაობთ თუ არა რაიმე ახალ სპექტაკლზე? ხო, ისიც იმასაც მინდა შემომაგდა გავუსვა, რომ ხაზი რომ უმრავლესობა 10-დან 9 როცა მოვიდნენ სტუდიაში, ну, მოგეხსენებათ როგორი საუბარი ექნებოდათ თელავო, საყვარელო, მერვე კლასელო, ჩემოსამშობლო და ასე შემდეგ. და დღეს ეს ბარიერი გადალახულია, მეტყველებენ გამართულად, ლიტერატურულად, ქართულად, კარგად და ეს პროცესი უნდა გაგრძელდეს, ეს მეტყველების და ენის დახვეწის პროცესი უნდა გაგრძელდეს. ამაში ძალიან დიდი დამსახურება აქვს ბატონ თემოხუნაშვილს და ჩვენ საერთოდ ყველას მისი მეთაურობით.
და რა თქმა უნდა ბავშვების ჩართულობით, რომლებიც მუშაობენ საკუთარ თავზე. გეგმა გვაქვს აუცილებლად ახლა ჩვენ გამოვუშვით ამათვის ძალიან ეს პირველივე და ესეთ სერიოზული საჯილდო ხო იყო ანტონ ჩეხოვის. იცით ხო ანტონ ჩეხოვი? Ну классика ეს რუსული კი არა, ეს უკვე სოფიო კლასიკაა და ვითამაშეთ ორი მისი პიესა. დათვი და ხელისთხოვნა. და ეს ახლა ქართულმა ბავშვებმა ეს რუსული ბუნება მთლად რუსულად არა, მაგრამ ქართულად არაჩვეულებრივი თარგმანია, რედაქცია გაუკეთეთ დიახ და ეს ყველაფერი ძალიან კარგად მივიდა მაყურებლამდე. ამ ეტაპისთვის რა თქმა უნდა, ვითვალისწინებ სტუდიელების ამ პირველ ნაბიჯებს. გეგმაში გვაქვს ქართული ნაწარმოებები, მათ შორის აუქსიტეთ საგარელის რაც გინახავს, ვიღარ ნახავს, სცენები უნდა დავიწყოთ სექტემბრიდან და დუმბაძეც უნდა იყოს ჩვენს რეპერტუარში. ნოდარ დუმბაძის ნაწარმოებების მიხედვით იქ იქნება კოლაჟი. მე ბებია ილიკო ელარიონი რა, მაგრამ მე ვხედავ მზეს და მოთხრობებიდან და ანუ სცენები და არა მთლიანად ბებია ილიკო ელარიონი, ან მე ვხედავ მზეს არა, ანუ სცენები, ასევე სცენები როგორც გითხარით რაც გინახავს ვიღარ ნახავ ნაწარმოებს საგარელის. აი ესეთი გეგმები გვაქვს და თუ გაგრძელდა კიდე ერთი წელი და აიმატა სამწლიანი სწავლის პროცესი გამოუვათ სტუდიელებს თავისი სერტიფიკატით, ანუ განსაკუთრებულ დიპლომს ჩვენ ვერ მივცემთ, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ უმაღლეს სასწავლებელი და არც საშუალო ტექნიკური სასწავლებელი, ჩვენ მივცემთ დიპლომს, ცნობას იმის შესახებ, ანუ სერტიფიკატს, რომელიც იქნება ლიცენზირებული, რა თქმა უნდა, და მათ შეეძლებათ იმ შემთხვევაში თუ გამოვლენ ნიჭიერი და საინტერესო მსახიობები, მათ ექნებათ საშუალება, რომ იმუშაონ დრამატულ თეატრებში. თუმცა დიპლომი თუ არა, გამოცდილებას აძლევთ ძალიან დიდს და მე მინდა კიდე ერთი ხაზი გავუსვა მაგდა, რომ ჩვენს კორიფეებს ეხლა თქვენ ახალგაზრდები ხართ, მაგრამ ზოგს მოგისმენია, ზოგს გაგიგია, ზოგს უნახავს ჩვენი დიდი კორიფეები, ვერიკო ანჯაფარიძე, აკაკი ხორავა, აკაკი ვასაძე, სერგო ზაქარიაძე, გიორგი შავგულიძე და ასე შემდეგ, ვასო გოძიაშვილი და ასე შემდეგ, რაც ჩამოთვლის ამდენ დიდ კორიფეს და მათ სტუდია აქვთ დამთავრებული. მარჯანიშვილის სტუდია, თეატრთან არსებული სტუდია იყო, მაშინ არ იყო თეატრალური სასწავლებელი, არც ინსტიტუტი მით უმეტეს არ იყო. ისინი სწავლობდნენ თეატრთან არსებულ სტუდიაში, მათ ჰქონდათ მხოლოდ სტუდიელის მოწმობა, რომ მათ ჰქონდათ დამთავრებული თეატრთან არსებული სტუდია, მათ ასე ვთქვათ, აი ფორმით დიპლომი, რომ თეატრალური სტუდია დაემთავრეთ, მიიღოთ დიპლომი, მათ არ ჰქონდათ. აი ებრძოდა ბუმბერას არტისტებს, რომლებმაც საფუძველი დაუდეს თანამედროვე პროფესიული თეატრის დასაბამს და რომლებიც იყვნენ არა მარტო ქართული, არამედ მსოფლიო მნიშვნელობის დიდი ბუმბერაზე არტისტები. ასე რომ მაგალითი მინდა რომ გადაედოთ ამათაც, რომ ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ თუ თეატრალური სტუდია ვერ დაამთავრებს ვიღაცა და წარმატებით მივეცადინებს და გაართმევს თავს სტუდიის პროგრამას, სულაც არ იქნება ურიგო, რომ იმედია სტუდენტები იმედებს არ გაგიცრუებენ. და შემდეგი კითხვით ისევ თქვენთან გადმოვალ, რომელია ის როლი, რომელზეც ოცნებობთ და რომელიც გინდათ რომ დიდ სცენაზე ითამაშოთ? კარგი როლი რო არის? გითხრათ ეხლა აქედან შეიძლება ცოტა სასაცილო ჟღერს, მაგრამ ნუ ჩემი საოცნებო როლია მეფე ლირის თამაში. მეფე ლირში თამაში თუ ლირის? ლირის თამაში. აი ამიტომ მოგიწევს ძალიან ბევრი შრომა. თუმცა აქამდე ჯერ კიდე ძალიან დიდი დროა. შენეთობა გინდა ლირის პატარაობა ითამაშო, არა? არა, არა. მე ვიძახი სამომავლოდ. აა, ასაკში რო შეხო. კი, რა თქმა უნდა. აბა, რომეოსაც ვითამაშებდა კაცი, არ არის იგი. დიახ, დიახ, დიახ. ნიკო. ზაზა ნაკაშიძეს საბრალდებოდა სკოლაში. ანუ ოთხს მიდა, ფილმის თამაში რაც წავიკითხე იმის შემდეგ რაც ნახე და
Şen arka kendini koramış sağlık ne baroli romelit kinde. Opelia xorgi ne tamasha. Ara. Opelia armin. Arvetsi arvetsi ne tulot. Da, vatan ogit kani azri tram probleme biat uchevt. Xelovan adamian evsa kartoloshi taram dina da pase bule biariam sahiyo bepida rejisorevi. Ehla bolu xani bishi tendensiya tsavida martla ikit kenro zalyan dit kuradgebas aktsiden. Ara marto ჯერ სტუდენტებს თეატრალურ ინსტიტუტი, არა მარტო თეატრალურ ინსტიტუტი, არამედ საერთოდ სახელოვნებო დარგის მოსწავლეებს და საერთოდ წავიდა ტენდენცია ხელოვანი ხალხის მიმართ მეტი ყურადღება გამოჩნდა ხელისუფლებიდან, მაგრამ ეს პირველი ნაბიჯებია და მე ვფიქრობ რომ საჭიროა უფრო მეტი და მეტი, იმიტომ რომ სანამ არ იქნება პრიორიტეტული ხელოვნება ჩვენი ჩვენი ქართული ხელოვნება სანამ არ იქნება პრიორიტეტული და პრესტიჟული ყოველთვის იქნება ნაკლები დამოკიდებულება მის მიმართ და ინტერესიც ნაკლები იქნება. რაც უფრო მეტია პრესტიჟი, რაც უფრო მეტია ყურადღება ხელისუფლების მხრიდან, საზოგადოების მხრიდან, მით უფრო საინტერესოა ის ახალგაზრდებისათვის. აი მაგალითად მე მაგაც სუყელას ყოველთვის ვეუბნები ჩემ სტუდიელებს რომ ყველაზე მდიდარი აი ერთჯერადიანას გაურებით თუნდაც ჰონორარი თუნდაც საერთოდ ცხოვრებისეული დონით სოციალური პირობებით არიან გამოჩენილი მსახიობები მთელ მსოფლიოში გამოჩენილი მსახიობები ვარსკვლავები თანა ვარსკვლავები დიდი ვარსკვლავები და თან უსახელებს აი ახლა შორს წაგვიყვანს ეს მაგრამ ეს ყველა მიცის რომ ვარსკვლავები არიან წარმატებულები წარმატებული ვარსკვლავები არიან დიდრები და არიან ძალიან სულ ყოველთვის ყურადღების ცენტრში არიან ყოველთვის და ეს ღთის ეს ერთგვარი რეკლამა ეს პრესტიჟია იმიტომ რომ სახელოვნებო სკოლებში დიდი კონკურსია ყოველთვის ვებერთელა კონკურსი ახლა წელს თეატრალურ ინსტიტუტში ერთ-ერთი ჩვენი სტუდიელი გოგონა ნიჭიერი გოგონა პირველი კურსიდან პირველი ტურიდან გამოუშვეს მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ის უნიჭოა ის იმას არ ნიშნავს რომ მას არ ხელაწიფება ეს პროფესია და განა არ შეული მაგრამ იმ ხელა კონკურსია რომ რაო რამდენიო თითქმის 1000-ზე მეტი 1000 განაცხადი იყო სადა უნდა აიყვანონ 20 ბავშვი დიახ 20 ახალგაზრდა 10 გოგონა 10 ვაჟი წარმოიდგინეთ 1000 განაცხადი რამ ხელა კონკურსია. უკვე ეს ტენდენცია მიდის ახალგაზრდობა მიდის პრესტიჟული ხდება თეატრალურ ინსტიტუტში სწავლა, სამსახიობო ფაკულტეტზე სწავლა, მსახიობის პროფესია პრესტიჟული ხდება და უფრო პრესტიჟული გახდება, როდესაც მას ექნება სათანადო ანაზღაურება, როდესაც მსახიობი არ იზრუნებს იმაზე, არ ის კი არა ხარტეზოზე წამოწეს, არ იფიქრებს იმაზე, რომ სად წავიდეს, აი ლაშა დაოჯახდა სულ ახლა ხან სულ ერთი თვეა შეიქმნა ახალგაზრდა ოჯახი, რომ ლაშა არ იფიქრებს იმაზე, აი პური სფული როგორ ვიშო ბავშვი გაჩნდება, იმას ბევრი რამე სჭირდება. ანუ ის ელემენტარულად უზრუნველყოფილი უნდა იყოს. ე მარტივად ელემენტარულად რომ ის მას არ უნდა შეოდეს, მას უნდა ყოფნიდეს გარკვეულ ეტაპზე. ის გასამრჯელო რასაც მიიღებს და ასე შემდეგ. მე გონორალური სისტემაა იქ ფილმებია მიდის იქითკენ ტენდენცია იქით არის რომ ფილმებს იღებენ, სერიალებს იღებენ, მსახიობებს იწვევენ, კასტინგები ტარდება. ხო და ამ სერიალებს სჭირდება მეტი და მეტი საინტერესო ახალგაზრდა და უნარიანი ახალგაზრდა. კაი გარეგნობით, კარგი იუმორით და ასე შემდეგ, მსახიობრივი მონაცემებით და საერთოდ ყველაფერი ეს აკეთებდა. აი ესევი, ისე უბრუნდება იმას, რომ თუ არ იქნა ეს პრიორიტეტული, ამ ყველანაირი წამოწებას არა აქვს დაბოლოება და არც განვითარება, რა თქმა უნდა, არ ექნება. უნდა იყოს ხელოვნება, სამსახიობო სტატობა ზოგადად, უნდა იყოს პრიორიტეტული და მაშინ იქნება ძალიან ყველაფერი ძალიან მოწესრიგებულად და რიგზე. და ხომ არ ფიქრობთ რომ სახელმწიფომაც უნდა გააკეთოს ცოტა რა, მის რო ხელოვნება უფრო განვითარდეს? დიახ, მაგდა, მაგას გულისხმობდი რომ სახელმწიფომ პირველ რიგში სახელმწიფომ უნდა ძალიან კარგია რომ ჩვენ სოფლის მეურნეობა და ასე შემდეგ პირველ რიგში და ყველაფერი პრიორიტეტულია, მაგრამ ჩვენ ადამიანების
სავიზიტო ბარათი არის ხელოვნება. მათი წარსული და მათი მოღვაწეობა. ანუ ეხლა მარტივად ვიტყვი, მაგრამ ეს არ არის მარტივი. ქართული ხალხური სიმღერა უსასრულობაში მიფრინავს. ეს ჩვენი სავიზიტო ბარათია. ანუ ეს არ არის შემთხვევითი, რომ ჩაკრულო მიფრინავს უსასრულობაში. ეს ჩვენ ვართ, ეს ქართველები, ქართული სიმღერა მიფრინავს. ეს ძალიან ბევრ რამეს ნიშნავს. ეს ძალიან ბევრ რამეს ნიშნავს. კიდევ ის წარსულის ბევრ რამეს ნიშნავს, როცა ჩვენ კინემატოგრაფი, ჩვენი ქართული კინემატოგრაფი იყო მაღალ დონეზე, ამ ხელა ვეთელა 300 მილიონიან საბჭოთა კავშირში ჩვენი პატარა კინოსტუდია და კინემატოგრაფი იყო გარდამავალ რიგებში და იყო არაჩვეულებრივად წარმატებული. იშვიათი იყო კონკურსები და საერთაშორისო ჩვენებები, რომ ქართულ ფილმებს იქ ვებერთელა ჯილდოები არ მოეპოვებინას. არაერთი მაგალითია მაგის, ძალიან ბევრი მაგალითებია მაგის. დღეს არ არის ქართული კინემატოგრაფი ნელ-ნელა იწყებს რაღაც ახალგაზრდები რაღაცებს იღებენ, მაგრამ როგორც ასეთი კინოკონცერნი არ არსებობს, როგორც იყო სტუდია თავისი საანქროებით, თავისი მთელი დაკომპლექტებული თანამშრომლებით. იქ ქვეყანა ერთი პროფესია არ არის, მარტო რეჟისორი არ არის, კინორეჟისორი გადაიღოს, მარტო მსახიობი არ არის, ებეთელა დამხმარე კონგლომერატია. იქ ქვეყანა ტექნიკური პერსონალია. აი თუ დააკვირდებით და დასავლურ ფილმს რო უყურებთ, ხო, აი ამერიკულს, ასალურს, ნებისმიერს, ევროპულს რო უყურებთ, რომ თავდება ფილმი, ხო, დამთავრდა ფილმი და ტიტრები მოდის. ერთი 10 წუთი ტიტრები მოდის. მოდის და მოდის, წერია ჟურნალისტი, ოპერატორი, მხატვარი, ისა მძღოლი, ისა ვისაც კი გადაღების დროს გაულია, გადაღების დროს ვიღაცას. ისიც კი წერია, ეს კაცი დაესრო გადაღებას, აი და იმის გვარი წერია. მოდის და ესე იმდენი პროფესიაა და იმდენი ხალხი ემსახურება ამ პროდუქციის შექმნას. ნუ ეს არის წარმოუდგენლად შრომატევადი და ვებერთელა რამ. ეს უნდა იყოს, აი კინო კონცერნი რო შეიქმნება და იქ იქნებიან პროფესიონალები, სულ ყველა პროფესიონალი. აი მაშინ რაღაცას მივახცევ თავს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გოგი და ისე თქვენთან გადმოვდივარ კითხვით, თქვენმა სტუდიამ, სადაც გამოცდილებას იძენთ და სხვადასხვა სპექტაკლებში მონაწილეობთ და კიდევ მიიღებთ მონაწილეობას, უკვე გამოუშვა თაობები და რა იცით ამ ადამიანების შესახებ? როგორ გონიათ, შეძლებთ რომ დადგეთ პროფესიონალი მსახიობები? ეს სტუდია არის ახლა, ნუ ადრეც იყო მცდელობა, როგორც მე ვიცი სტუდიის, მაგრამ არ შედგა, რა ბატონო გოგი. ხო და რაც მინდა ვთქვა რა, ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი რაც არის ახლა ჩვენთვის ამ შემთხვევაში, ჩვენ გვაკავებენ სპექტაკლებში, უბრალოდ დაგვაკავებს სპექტაკლებში უბრალოდ თაობასთან და გვეხმარება ეგ გამოცდილების მიღებაში. რაღაც რჩევები აქეთ იქით გამოცდილ ადამიანებთან გვიწევს მუშაობა და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ჩვენზე აისახება და ჯდება და წინსვლისთვის გვეხმარება და სწავლაში გვეხმარება, კიდე ხელს გვიწყობს ეს ყველაფერი. კიდე ერთი რაც მინდა და მეთქვა რა, ანუ ეხლა მაყურებელი ვინც ყავს შენს გადაცემას, მინდა მიმართოთ ჩემ ხელებს, ჩემზე დიდებს, ჩემზე პატარებს, ყველას ვუთხრა, რომ იარეთ ხალხო თეატრში რა, ბევრ ამას ისწავლეთ, ვისაც ციგნების კითხვა გეზარებათ, იმათაც მიმართავ, იარეთ თეატრში, ვისაც ციგნის კითხვა ეზარება, მოვა ნახავს ა ადამიანები. მე შეგიყვარდება ციგნების კითხვა, ისაც არის. მე სურვილს გაგიჩნდეთ, რომ რაღაცა ნახოთ, მეტი მოისმინოთ და ასე შემდეგ. ძალიან კარგი. სასარგებლო ადამიანებისთვის, ჯანმრთელობისთვის, გონიერებისთვის და ასე შემდეგ. ნამდვილად გეთანხმები ბექა. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლო და მე გისურვებთ ყველას წარმატებებს, ძალიან ბევრ სპექტაკლში მონაწილეობას, ოცნებების აღდენას და მე კი ერთი კვირით გემშვიდობებით. შაბათ საღამოს 8 საათზე ისევ დაგიბრუნდებათ, გადაცემა 8 საათი, ახალი სტუმრებით და ახალი საინტერესო თემებით. ნახვამდის.